ხორავას ქუჩაზე მომხდარი მკვლელობის დაფარვის საქმე სასამართლოს სხდომაზე გამომძიებლები დაკითხეს. იუსტიციის უმაღლესი საბჭოს სხდომა საკითხები განიხილება შეხვედრაზე. ქართველი ჩოგბურთელის წარმატება ნიკოლოზ ბასილაშვილმა ATP-ის ტურნირი მოიგო. მოგესალმებით, ეთერშია მოამბე 12 საათზე ახალ ამბებს მარიამ ბაშაძე გაგაცნობთ. ხორავას ქუჩაზე მომხდარი მკვლელობის დაფარვის საქმეზე გამომძიებლები დაკითხეს. დახურულ სასამართლოს სხდომაზე იმ 4 გამომძიებელს მოусმინეს, რომელმაც ამ საქმის ფარგლებში სხვადასხვა საპროცესო საგამოძიებო მოქმედება ჩაატარა. თევნა ხუბულავა ჩაგვერთვება თემის დეტალებით ახლა პირდაპირ ეთერში. თევნა, გისმენთ. მარიამ, დღევანდელ სხდომაზე სულ მოусმინეს 4 გამომძიებლებს, რომლებიც, როგორც შენაღნიშნე, მონაწილეობდნენ ამ საქმის გამოძიებაში და როგორც საქმის პროკურორი აცხადებს, მათ მიერ მიწოდებული ინფორმაცია სასამართლოსთვის საკმაოდ მნიშვნელოვანი იყო. ასე იყო წინა სხდომაზეც, მაშინაც დაიკითხნენ ამ საქმის გამომძიებლები და ამ დრომდე დაცვის მხარე აცხადებს, რომ ეს საქმე არის გაჭიანურებული, იქიდან გამომდინარე, რომ ამ დრომდე არ დაკითხულა მოზარდი მკ, რომელიც არის საქმის მთავარი მოწმე. არა მხოლოდ ამ ეპიზოდში, ასევე შეგახსენეთ, რომ ხორავას ქუჩაზე მკვლელობის საქმეშიც ის არის ერთ-ერთი მთავარი მოწმე. თუმცა ამ პოზიციას არ იზიარებს საქმის პროკურორი, რომელიც აცხადებს, რომ მკ არის მოწმეთა დასაკითხ სიაში და საქმის განხილვის ბოლო ეტაპზე მოხდება სასამართლოში მისი მოყვანა. დღეს ასევე საქმის პროკურორმა ცალკე წარმოებად გამოყოფილი საქმის გამოძიებაზეც გაამახვილა ყურადღება. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ დანაშაულის დაფარვა ბრალად ედება 5 პირს. თენგის კალანდიას მასთან ერთად დაკავებულ 2 პირს და ასევე მის 2 შვილს. თუმცა მის შვილებზე იქიდან ვრცელდება არასრულწლოვანთა მართლმსაჯულების კოდექსი და სწორედ ამიტომ მათ მიმართ საპატიმრო ღონისძიება არ არის გამოყენებული. თენგის კალანდია წარდგენილ ბრალს აღიარებს, მასთან ერთად დაკავებული 2 პირი კი, რომლებიც მისი მეზობლები არიან, წარდგენილ ბრალს არ აღიარებენ. რასაც უჭერთ სახელმწიფო ბრალდებას ხარს, ეს არის მუკოს მიმართ პროცესი, რომელიც მიმდინარეობს არსებითი განხილვა და გამოძიება უშუალოდ ამ საქმეზე დამთავრებულია, თუმცა მოგეხსენებათ, ამჟამადაც შინაგანსაკუთრების სამინისტროში მიმდინარეობს გამოძიება ძირითადი საქმიდან, მკვლელობის საქმიდან გამოყოფილი სამართლის საქმიდან, შესაბამისად რა მტკიცებულებები იქნება იქ მოგროვებული, ან ამ ეტაპზე მტკიცებულებები მოგროვებული, ჩემთვის უცნობია, ვინაიდან მე უშუალოდ არ ვზედამხედველობ ამ დანაყოფს, ვინც იძიებს, თუმცა მიიღებენ სამის გადაწყვეტილებას იმ მტკიცებულებების საფუძველზე, რაც იქნება მათ მიერ შეკრებილი. დღევანდელი სასამართლოს სხდომაზე დაიკითხა ბრალდების ხარის 4 მოწმე, ანუ 4 გამომძიებელი და მათ ფაქტურად არანაირი ღირებული ინფორმაცია არ მიუწოდებიათ სასამართლოსთვის. საერთოდ მათი ჩვენება და მათი საგამოძიებო მოქმედებები, მათ მიერ ჩატარებული საგამოძიებო მოქმედებები არანაირ შემთხვევაში არ იყვნენ ამის ბრალდებასთან. უბრალოდ დაიკითხა, დაკითხვისთვის და შესაბამისად გადაიდო აღნიშნული სხდომა აგვისტოს. ამ ეტაპამდე არავის არ დაუბრუნებია, შესაბამისად ვერანაირ ინფორმაციას ვერ მოგახსენა. ჩემი დაცვის ყოფები არ ხდიან სადაოდ პროკურატურის მიერ წარდგენილ მტკიცებულებებს, ანუ დაუდ გვაქვს გამხდარი, შესაბამისად კითხვებთან დაკავშირებით ამ ეტაპზე არანაირი კითხვები არ გვაქვს. რაც შეეხება მათ გამოცხადებასთან დაკავშირებით, როგორც კი პროკურორი მოახდენს მათ გამოცხადებას სასამართლოს სხდომაზე, ბუნებრივია გამოცხადებენ და მისცემენ ჩვენებს. ხორავას ქუჩაზე მომხდარი მკვლელობის საქმის დანაშაულის დაფარვაზე არსებითი განხილვა უკვე თითქმის 8 თვე არის, რაც მიმდინარეობს და პატიმრობის ვადა დაკავებულებს ეწურებათ 3 სექტემბერს. მადლობ თევნა, სასამართლოდან თევნა ხუბულავა გვერდებოდა. ხორავას ქუჩაზე მომხდარი მკვლელობის საქმის განხილვა სააპელაციო სასამართლოში სექტემბრიდან დაიწყება. ამის შესახებ პირველ არხს ერთ-ერთი მსჯავრდებული არასრულწლოვნის ადვოკატმა განაცხადა. მეორე ინსტანციაში დაცვის მხარე საქალაქო სასამართლოს განაჩენს ასაჩივრებს თავის მხრივ განაჩენს ასაჩივრებს თავარი საგამოძიებო უწყებაც, რომელიც განაჩენის დადგომას მათ მიერ წარდგენილი კვალიფიკაციით ითხოვს. თბილისის საქალაქო სასამართლოს განაჩენის მიხედვით არასრულწლოვანი, რომელსაც ბრალად ედებოდა ლევან დადუნაშვილის და დავით სარალიძის მკვლელობა დამნაშავეცნეს ლევან დადუნაშვილის მკვლელობისთვის და მას 10 წლით თავისუფლების აღკვეთა მიესაჯა. შეეხება მეორე არასრულწლოვანს, რომელსაც ბრალად ედებოდა დავით სარალიძის მკვლელობა, სასამართლოს გადაწყვეტილებით მისი ბრალი გადაკვალიფიცირდა და არასრულწლოვანი დამნაშავეცნეს მკვლელობის მცდელობისთვის მას 9 წლით და 9 თვით თავისუფლების აღკვეთა მიესაჯა. თელავში გვიანღამით 50 წლამდე მამაკაცი დაჭრეს. არსებული ინფორმაციით ბრალდებული მისივე ძმა. ამ შემთხვევაში წინ ფიზიკური დაპირისპირება უძღოდა. ერთ-ერთი ვერსიით ძმებს შორის კონფლიქტი ყოფით პრობლემებს უკავშირდება. მომხდარ ფაქტთან დაკავშირებით გამოძიება განზრახ ნაკლებად მძიმე დაზიანების მუხლით მიმდინარეობს. რაც შეეხება დაჭრილს, ის თელავის ჰოსპიტალში მკურნალობს.
დაჭრილი შემოიყვანეს გუშინ საღამოს 10 საათისთვის. შემოვიდა თვითდინებით, სასწრაფოს არ მოუყანია. მიყენებული აქვს ცივი არაღით გულკერდის ღრუში ჭრილობა, ჩაუტარდა გულკერდის დრენაჟირება, პლევრის დრენაჟირება. ამჟამად პაციენტის მდგომარეობა აბსოლუტურად დამაკმაყოფილებელია და მის სიცოცხლის საფრთხე არ ემუქრება არანაირად. ავარია თუშეთში სოფელ ილიურთაში ავტომანქანის ხევში გადავარდნის შედეგად ერთი ადამიანი დაიღუპა, 3 კი დაშავდა. სამაშველო ოპერაცია მთელი ღამის განმავლობაში მიმდინარეობდა, გამთენისას კი დაშავებულები თელავის რეფერალურ საავადმყოფოში გადაიყვანეს. ამ დროისთვის მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია და უტარდებათ შესაბამისი კვლევები. ერთი გარდაიცვალა, 3 გადარჩა 25 წლის. რა მოხდაო, რას ამბობდნენ? არ ვიცი, მაგდენი არ ვიცი, მომიყვანეს და წამოვიყვანენ. ერთი ამძიმეთის, ორს არა ურჩეს. მოძრაობენ დადიანთ. ამჟამად მიმდინარეობს კვლევები, შემოდინამიკური მაჩვენებლები და ზოგადი მდგომარეობა ამ ეტაპისთვის დამაკმაყოფილებელია და შემდგომი გამოკვლევების და ავადმყოფის მდგომარეობის შესახებ გამოკვლევების შემდეგ ვისაუბრებ. თუშეთში კლდიდან გადავარდნილი 11 წლის მოზარდის ჯანმრთელობის მდგომარეობა კი მძიმეა. პაციენტი თბილისში იაშვილის კლინიკის რეანიმაციულ განყოფილებაში განაგრძობს მკურნალობას და ექიმის განცხადებით კომაში იმყოფება. შემთხვევა სოფელ გოგურთაში გუშინ მოხდა. ბავშვი დაახლოებით 30 მეტრის სიმაღლიდან გადავარდა. მოზარდი ხევიდან სამართალ დამცველებმა შინაგან საქმეთა სამის დროს სასაზღვრო პოლიციის ვეთფრენის დახმარებით ამოიყვანეს. ბავშვის ხელი სხვადასხვა სახის დაზიანებით გომეწრის ხეობიდან თელავში გადაიყვანეს. შემდეგ კი თბილისში გადმოიყვანეს. მომხდარზე მიმდინარეობს გამოძიება. პაციენტი უმძიმეს მდგომარეობაშია შემოყვანილი ჩვენთან კატასტროფის ბრიგადის მიერ ფილტვის ხელოვნური ვენტილაციით. ჩვენთან შემოსვლის შემდეგ ჩაუტარდა მას გარკვეული კვლევები და შესაბამისი დარგის სპეციალისტების კონსულტაციები. აღმოჩნდა, რომ აქ არის მრავლობითი ტრაუმული დაზიანება, მათ შორის თავის ტვინის, სახისძვლების, თუმცა რაიმე სახის ქირურგიული ჩარევა ამ მომენტისათვის არ განიხილება. პაციენტი კვლავ რჩება ფილტვის ხელოვნურ ვენტილაციაზე. ამ წუთებში იუსტიციის უმაღლესი საბჭოს სხდომა მიმდინარეობს. დღის წესრიგით 12 საკითხია განსახილველი, მათ შორისაა სასამართლოს საკომუნიკაციო სტრატეგიის შესახებ დოკუმენტი. რას გულისხმობს აღნიშნული დოკუმენტი და რა პოზიცია აქვს მხარეებს, ამას მარიამ ქურდიანი გვეტყვის. მარიამ, გისმენთ. დიახ, ეს არის სწორედ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, რომელიც დღეს იუსტიციის უმაღლესი საბჭოს სხდომაზე უნდა განიხილოს. ეს არის მე-6 საკითხი, ჩანიშნული, რაც შეეხება თავად დოკუმენტს. მოსამართლე წევრები დოკუმენტის შესახებ აცხადებენ, რომ მოქალაქეებს კიდევ აქვთ სასამართლოს ნდობის მიმართ კითხვის ნიშნები და ამ დოკუმენტის წყალობით სასამართლო გახდება უფრო გამჭვირვალე. ისინი აცხადებენ, რომ ნდობას აუმაღლებს ეს დოკუმენტი მოქალაქეებს და ასევე სასამართლოს სისტემაში თუ აქამდე იყო მონოლოგის რეჟიმი, ახლა ამ დოკუმენტის მიღების შემდგომ სასამართლო გადავა დიალოგის რეჟიმში. ისინი აცხადებენ მოსამართლე წევრები, რომ დოკუმენტზე მუშაობა მიმდინარეობდა რამდენიმე თვის განმავლობაში და ის არის საკმაოდ დახვეწილი, რაც შეეხება არამოსამართლე წევრებს. არამოსამართლე წევრებიც აცხადებენ, რომ დაახლოებით 1 წელია, რაც სასამართლოს საკომუნიკაციო სტრატეგიის შესახებ დოკუმენტაციაზე მიმდინარეობს მსჯელობა. არამოსამართლე წევრები აცხადებენ, რომ დღევანდელ სხდომაზე მიიღებენ გადაწყვეტილებას, როგორ სახის არის დოკუმენტი, მას შემდეგ რაც მოისმენენ ამ დოკუმენტის შესახებ მნიშვნელოვან დეტალებს. საკომუნიკაციო სტრატეგიაზე მუშაობა დაიწყო გასულ წელს. აქ ჩართული იყო ექსპერტი, რომელიც ეხმარებოდა სასამართლო სისტემას, რომ ეს კომუნიკაცია, ასე ვთქვათ, ზოგადად იყოს უფრო ეფექტური, როგორც იცით, ამ მხრივ გარკვეული პრობლემები ნამდვილად არსებობს. ამაზე მუშაობა დაიწყო დიდი ხნის წინ, დღეისათვის უკვე საბჭოზე ეს საკითხი იქნება დეტალურად განხილული. შევიმუშავეთ საკომუნიკაციო სტრატეგია, რომელშიც ამ გამოწვევაზეა ამ გამოწვევის დაძლევაზეა ძირითადად დაგეგმილი ღონისძიებები, რაც უნდა განხორციელდეს, დაწყებული საგანმანათლებლო აქტივობით, იქნება სტუდენტებთან თუ მოსწავლეებთან, გაგრძელებული იგივე მაგალითისთვის ჟურნალისტებთან მუდმივი დიალოგის და დისკუსიის რეჟიმში. ეს ყველაფერი განსაზღვრულია იმისთვის, რომ საზოგადოებას რეალურად მუდმივ რეჟიმში მივაწოდოთ რაციონალური ინფორმაცია სასამართლო სისტემაში მიმდინარე მოვლენების და გადაწყვეტილებების შინაარსის შესახებ.
როგორც თქვენ უკვე მოისმინეთ, არაერთი ადამიანი მუშაობდა ამ დოკუმენტაციის შექმნაზე, უფრო მეტი დეტალი გახდება მას შემდეგ ცნობილი, რაც საკითხი გამოვა სხდომაზე, დღევანდელ იუსტიციის საბჭოს სხდომაზე სხდომის წევრები განიხილავენ 12 საკითხს, ერთ-ერთი საკითხი ასევე იქნება მოსამართლეთა დანიშვნის წესთან დაკავშირებით. მოსამართლე წევრები აცხადებენ, რომ სასამართლო არის გადატვირთული და მნიშვნელოვანია, რომ მოსამართლეები დროულად დაინიშნონ პოზიციაზე. მადლობთ მარიამ, ეს მარიამ ქურდიანი იყო. ამერიკის პრეზიდენტი მთავრობის მუშაობის შეჩერებით ემუქრება იმ შემთხვევაში, თუ კონგრესი მექსიკის საზღვართან მიმდინარე კედლის მშენებლობის დაფინანსებაზე უარს იტყვის. მე შევაჩერებ მთავრობის მუშაობას თუ დემოკრატების აზღვის უსაფრთხოების საკითხზე, რომელიც კედელსაც მოიცავს კენჭისყრაზე ხმას არ მოგცემენ წეს დონალდ ტრამპის სოციალურ ქსელში. მისი თქმით, ამერიკას ღირსეული ადამიანი სჭირდება. აღსანიშნავია, რომ ბიუჯეტის დასამტკიცებლად ვადა სექტემბერში იწურება იმ შემთხვევაში, თუ პრეზიდენტი დოკუმენტს ხელს არ მოაწერს. ფედერალური მთავრობები ფინანსების არარსებობის გამო მუშაობას შეწყვეტენ. ჯონ მაკეინი გამოდის ინიციატივით ამერიკის პრეზიდენტს ქვეყნის ნატოდან გაყვანის უფლება ჩამოართვა. სენატორმა წარადგინა კანონპროექტი, რომლის მიხედვითაც ამერიკა ჩრდილოატლანტიკურ ალიანსს სენატის თანხმობის გარეშე ვერ დატოვებს. ინიციატივას მხარს რამდენიმე დემოკრატი სენატორი უჭერს. მაკეინს მიაჩნია, რომ დონალდ ტრამპი ბრიუსელის სამიძე ნატოს მოკავშირეებს ცუდად მოექცა. სენატორის თქმით, ნატოს მოკავშირეები 70 წლის განმავლობაში მსხვერპლს წირავდნენ დემოკრატიული სამყაროსთვის, რომელიც უსაფრთხოებაზე, ადამიანის უფლებების დაცვასა და კანონის უზენაესობას ეფუძნება. მისივე თქმით, ნატომ ამერიკის გაძლიერებაში მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანა. ინდონეზიაში მიწისძვრის შედეგად 200-ზე მეტი ადამიანი მთაზეა ჩარჩენილი, მათი გამოყვანა ჩახერგილი გზების გამო ვერ ხერხდება. მთაზე ჩარჩენილებს შორის არიან ფრანგი, ტაილანდელი და ჰოლანდიელი ტურისტები. მანამდე მთიდან 500-ზე მეტი უცხოელის ჩამოყვანა მოხერხდა. დანარჩენების ძებნა ვეთფრენით გრძელდება. ინდონეზიაში ძლიერი მიწისძვრა 29 ივლის გამთენისას მოხდა. 6,4 მაგნიტუდის ბიძგებმა მსხვერპლიდან გრევა გამოიწვია. დაღუპულია 14 მოქალაქე, მათ შორის 1 ტურისტი. სტიქიის ეპიცენტრი კუნძულ ლომბოკზე მდებარეობდა. მთა რინჯანის სიახლოვეს, რის გამოც ტურისტული მარშრუტების ნაწილი ჩაიხერგა. მთელი ღამის განმავლობაში კუნძულზე 60-ზე მეტი გამეორებითი ბიძგი დაფიქსირდა. ათასობით ადამიანი უსახლკაროდაა დარჩენილი, დანგრეულია სახლები და სხვა ნაგებობები. კალიფორნიაში მასშტაბური ხანძრის შედეგად დაღუპულთა რიცხვი 6-მდე გაიზარდა. ბოლო ინფორმაციით სტიქიას 2 მცირეწლოვანი ბავშვი, მათი ბები, ასევე 3 მეხანძრე მსხვერპლა. შტატის ხელისუფლებაში აცხადება, რომ სტიქის ზონაში ათასობით მეხანძრის განთავსების მიუხედავად ხანძარი ძლიერდება. მცეწლის კერებს ცვალებადი ქარი და მშრალი ამინდი აძლიერებს. ხანძარი 200 კვადრატულ კილომეტრზეა გავრცელებული. მცეწლმა 500-მდე ნაგებობა გაანადგურა. კალიფორნიის გუბერნატორმა 4 ოლქში საგანგებო მდგომარეობა გამოაცხადა. მხოლოდ შასტას ოლქში 38,000 ადამიანის ევაკუაცია გახდა საჭირო. შტატის მასშტაბით ხანძარს 12,000 მეხანძრე ებრძვის. შემდეგი სადგური მცხეთა ამ სახელწოდებით ინტერაქტიული გამოფენა მცხეთის რკინიგზის სადგურზე გაიმართა. ალტერნატიულ სახელოვნებო სივრცეში არტისტებმა ვიდეო და აუდიო ინსტალაციები და პროექციები წარადგინეს. შემდეგი სადგური მცხეთა განათლების, მეცნიერების, კულტურის და სპორტის სამინისტროს და საქართველოს რკინიგზის ხელშეწყობით ჩატარდა. ორგანიზატორების თქმით, პროექტი რამდენიმე ეტაპს მოიცავს და ახლოს მომავალში ამავე სივრცეში რამდენიმე სხვადასხვა ტიპის წარმოდგენის ჩატარება იგეგმება. საქართველოს რკინიგზამ ეს სივრცე დაგვითმა, რომ დავტესტოთ თანამედროვე ხელოვნება, რამდენად შეიძლება, რომ თანამედროვე ხელოვნებისთვისაც კარგია ესეთი პლაცდარმი და ამ სივრცისთვისაც კარგია, რომ ცოტა დავამსხვრიოთ ის სტერეოტიპები, რაც მცხეთის მიმართ გვიჩდება. მნიშვნელოვანია, რომ ესეთ სივრცეები, რომელსაც შეგვიძლია, რომ კონტექსტი შეუცვალო და თავისი ისტორია აქვს და შენ ამასთან მუშაობ და სხვა დატვირთვას აძლევ. ეს მნიშვნელოვანია და აქ რო შეგვიძლია აქ მუშაობა, ძალიან კარგია. ქართულ ძიუდოში განვითარებული მოვლენების შემდეგ საქართველოს ძიუდოისტთა ეროვნულმა ნაკრებმა საერთაშორისო ტურნირზე პირველად იასპარეზა. ხორვატიაში ზაგრების დიდი პრიზის გათამაშებაზე ქართულმა დელეგაციამ 3 მედალი მოიპოვა, აქედან 2 ოქროსი და 1 ბრინჯაოს. 90 კილოგრამ წონით კატეგორიაში ავთანდილ ჭრიკიშვილმა ფინალში კუბელი ეშლი გონსალესი დაამარცხა. ოქროს მედლის მფლობელი კიდევ ერთი ქართველი ძიუდოისტი გახდა. მძიმე წონით კატეგორიაში მოასპარეზა გურამ თუშიშვილმა ფინალურ ორთაბრძოლაში ისრაელის წარმომადგენელი 2 საზონი იპონით დაამარცხა. ნაკრების გრან-პრის პარალელურად ბერლინში გამართულ ევროპის თასის გათამაშებაზე ახალგაზრდული ნაკრების წევრებმა 2 ოქროს მედალი მოიპოვეს. ჩემპიონები ვლადიმერ ახალკაცი და ლაშა ბექაური გახდნენ.
ქართველმა ჩოგბურთელმა ნიკოლოზ ბასილაშვილმა სპორტული კარიერის მანძილზე პირველად პროფესიული ტურის ATP-ის ტურნირი მოიგო. გერმანიის ქალაქ ჰამბურგში გამართული პრესტიჟული შეჯიბრის ფინალში ქართველი ჩოგბურთელი არგენტინელ ლეონარდო მაიერს დაუპირისპირდა, რომელიც ჰამბურგის ტურნირის ორგზის გამარჯვებულია. არგენტინელი მოქმედი ჩემპიონის რანგში ასპარეზობდა. ძლიერ მეტოქეს ქართველმა ჩოგბურთელმა 3 სეტში 6-4, 0-6, 7-5 სძლია. ჰამბურგის ტურნირი გრუნტის საფარზე ერთ-ერთ ყველაზე პრესტიჟულია. მოპოვებული გამარჯვების შემდეგ ბასილაშვილი ATP რეიტინგის ტოპ 50-ში შევა, რაც მის კარიერაში საუკეთესო შედეგია. მომბე ამ დროისთვის დასრულებულია. მე გემშვიდობებით 15 საათამდე, თქვენ კი მანამდე გაეცანით ახალ ამბებს ერთი TVG-ზე. საღამომშვიდობის და გმადლობთ რომ გვიყურებთ. მე იმედა დარცალია ვარ და ახალი კვირის გუნდი დღეს პირველი სატელევიზიო სეზონის ბოლო გადაცემას წარმოგიდგენთ.